მთაცველებს ხშირად გვეკითხებიან, რა გვაინტერესებს მთაში. ეს კითხვა უადგილოდ გვეჩვენება და ხშირად უპასუხოდ ვტოვებთ. Კარგად ვიცით, რომ აქ ყოველი ქვის ქვეშ და ფიფქში მარცხია ჩასაფრებული. ჩვენ მთასთან და ყინულთან მეტ საერთოს ვნახულობთ, ვიდრე ბართან და ზღვასთან. ალპინიზმი უმსხვერპლოდ შეუძლებელია. იცოდა გურამ თიკანაძემ ყველა ის საფრთხე და მარცხი, რაც მთაში ელოდა. ალპინიზმი რომ უმსხვერპლოდ შეუძლებელი იყო, ესეც იცოდა. და მაინც პროფესიით გეოლოგს მღვიმეებიდან გულმა მთაში გაუწია. ხანმოკლე სიცოცხლის მანძილზე 40 მწვერვალი დალაშქრა და 1963 წლის აგვისტოში მთიდან მომწყდარი ალპინისტების რიგს შეუერთდა. ამირან ბიბლიანი იყო ესეთი, რომელსაც პირველად წაიყვანა სვანეთში გურამი. ეს იყო 1952 წელი. და აი იმის შემდეგ რომ გაგიჟდა მთასულობაზე და მთაზე და კავკასიონზე, მიუხედავად იმისა რომ უზარმაზარი დრო გავიდა და თაობები ბევრი ვეღარ მოესწრო გურამის სიცოცხლეს, დღესაც გურამის სიცოცხლე დუხს შეიძლება ასე ითქვას სვანეთში. ის იყო რაინდული სულის მატარებელი ადამიანი და მან შექმნა მაგალითი, როგორი უნდა იყოს ბიჭი, ახალგაზრდა კაცი, რომელიც არ უშინდება არც მთას, არც იძნელებს. მან შექმნა ცხოვრების მაგალითი რასთავარი. პირადი თბილისი, ზემელი, მეტეხის ხიდი, ხევსურეთი, სვანეთი, თეთრნულდი, თამას ჩხენკელი თუ ჯორჯ ბალანჩინი, საქართველო თუ შუა აზია. ეს ის ფოტონამუშევრებია, რომლებმაც გურამ თიკანაძის დაბადებიდან 90 და გარდაცვალებიდან თითქმის 60 წლის შემდეგ მის ფოტოგამოფენაზე სხვა საბჭოთა ადამიანი ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მოიყარა თავი. ჩვენი მუზეუმი თანამშრომლობს ქართულ ფესტივალთან წლებია და ძალიან მნიშვნელოვანია დამთვალიერებელს შევთავაზოთ ესეთი ხარისხიანი გამოფენები, როგორცაც აკეთებს ქოლკა. ჩვენთვის ორმაგად მნიშვნელოვანია წელს უმასპინძლოთ, რადგან ჩვენ სივრცეში წარმოდგენილია გურამ თიკანაძეს პერსონალური გამოფენა. გურამ თიკანაძე გახლდათ ქართული ფოტოგრაფიისთვის მოვლენა, მის მიერ აღბეჭდილი იმ პერიოდის საქართველო იქნებოდა თუ ნებისმიერ ის ადგილი, სადაც მან მოგზაურა მთაში, ზღვაზე, ქალაქში თუ სხვადასხვა ადგილებში და სადაც ის აღბეჭდავდა ამ ფოტოებს. ეს არის უნიკალური მასალა, როგორც ფოტოგრაფიული თვალსაზრისით, ასევე საარქივო თვალსაზრისითაც. თიკანაძემ შეუძლებელი შეძლდა საბჭოთა ერთფეროვან და ერთგვაროვან ეპოქაში საკუთარი განსხვავებული სამყარო და სრულიად ალტერნატიული რეალობა შექმნა. ქართულ საბჭოთა ფოტოგრაფიაში მან პირველმა მოახერხა რეპორტაჟულ ფოტოებში ემოციების ღიად ჩვენება. სწორედ ამიტომ გურამ თიკანაძის მთელი შემოქმედება 50-იანი წლების საბჭოთა საქართველოს ერთგვარი პორტრეტია. შემოქმედებით თვალსაზრისით ეს არ იყო თავისუფალი სივრცე. არ ჰქონდათ, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი გახსნის საშუალება. გურამა ეს ყველაფერი და ეს შეცვალა, თქმა უნდა, მის არქივში არის კლასიკური საბჭოთა კადრები, მაგრამ ეს ფოტოგრაფია არის აბსოლუტურად ლაღი და თავისუფალი. ამიტომ ჩვენთვის, ქართველებისთვის, ეს არის მართლა უნიკალური განძი ქართული ფოტოგრაფიისთვის, რომელსაც ჭირდება აუცილებლად განვითარება, გაცნობა მსოფლიოსთვის და ჩვენ ამას აუცილებლად გავაგრძელებთ. გამოფენაზე მის ფოტოებთან ერთად ის ქართული და უცხოური ჟურნალ-გაზეთებია გამოფენილი, სადაც გურამის ნამუშევრები ქვეყნდებოდა. აქვეა მისი ფოტოაპარატები და საოჯახო არქივის ნაწილი. რასაკვირველი, ამ ნივთებთან ერთად გავიზარდე მე. ამ ყოველ აპარატს რაღაც მნიშვნელობა აქვს, თითოეულ სტატიას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. ეს არის ქართული ჟურნალები, ეს არის უცხოური ჟურნალები, ვინაიდან იყო აღმოსავლეთ ევროპის თითქმის ყველა ქვეყნის სპეციალური კორესპონდენტი. მისი აპარატებია, ყველაზე საყვარელია ეს გახლავთ, ლაიკას აპარატი. სვანური ქუდი განუყოფელი ნაწილია, რასაკვირელია მისი ცხოვრების. და ეს მისი პატარა რადიო, რომელიც თურმე სულ თან ქონდა, თან დაატარებდა.
ფოტოგრაფი, ალპინისტი, გეოლოგი და მოკრივე. თაობის, კულტად და სახეთ ქცეული გურამ თიკანაძე 2022 წელს 90 წლის გახდებოდა. რთულია წარმოიდგინო, როგორი იქნებოდა ასაკში შესული გურამი, მაგრამ ის კი უდავოა, რომ ის იყო კაცი, რომელმაც საბჭოთა საქართველოში ფოტოგრაფია ხელოვნებად აქცია და შემდგომ თაობებს ვაჟკაცობისა და რაინდობის მაგალითი დაუტოვა.